შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ ბათუმში მოხდარ ფაქტზე შიდა მოკვლევა დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თანამშრომელმა ავტომობილით საგზაო მოძრაობის წესები დაარღვია, რის შედეგადაც ავტომანქანას, რომელსაც ვალერიან თელია მართავდა, ავარიული სიტუაცია შეექმნა. სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ექსპერტიზის შედეგად დადგენილია, რომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თანამშრომელი როინ ფარტვარაძე ავტომობილს ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ მართავდა. აღნიშნულ ფაქტზე საიაში განმარტეს, რომ ფარტენაძე მხოლოდ და მხოლოდ ნაბახუზებზე იმყოფებოდა და ის არ იყო ნასვამ მდგომარეობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით ვალერიან თელიას მხრიდან სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენების ფაქტს ადგილი არ ჰქონია. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კი აჭარის შინაგან საქმეთა მთავარი სამართველოს უფროსის პასუხისგებლობას ითხოვს. საიაში აცხადებენ, რომ მათ თანამშრომლებს თელიამ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟორიძე განმარტავს, რომ თელიას მხრიდან ადგილი ჰქონდა საკუთარი თანამდებობრივი მდგომარეობის ხაზგასმას და საკუთარი ძალაუფლების მოქალაქეობას კეების საწინააღმდეგოდ გამოყენების მუქარას. მოძრაობდი გრიბოედოვის ქუჩაზე, რა დროსაც ერთ-ერთმა ავტომანქანამ შემქნა ავარიული მდგომარეობა და ასევე მძღოლმა მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გავაჩერე მანქანა და ვკითხე მას, თუ რატომ აყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას, როგორც შევატყვე, ის იყო ნასვამ მდგომარეობაში და გამოირჩეოდა აგრესიით. მე როგორც მაცნობეს, უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია იძიებს ამ საკითხს, ანუ დაწყებულია გამოძიება და შესაბამის შედეგს ვაცნობებენ ისინი საზოგადოებას. ბათუმში ინციდენტის ადგილთან ახლოს მდებარე ერთ-ერთი ობიექტის, ბათუმის სახლის მფლობელი სიბირ ნურუევი ამტკიცებს, რომ ვიდეო კონტროლის კამერის ჩანაწერი წაშლილია. როგორც სიბირ ნურუევმა განაცხადა, დღეს დილით 12 საათზე სამოქალაქო ფორმაში გადაცმული რამდენიმე პირი მივიდა მათთან და სთხოვეს, რომ ეჩვენებინათ ვიდეო კონტროლის კამერის ჩანაწერი. როგორც ნურუევმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, მათ მართლაც აჩვენეს ვიდეო ჩანაწერი პირებს, თუმცა შემდგომ, როდესაც შეამოწმეს, აღმოჩნდა, რომ წუხელ 24 საათიდან დღეს დილის 12 საათამდე არსებული ჩანაწერი წაშლილია. მე მგონია, რომ 12 საათამდე შეიძლება, იმიტომ რომ 12 საათამდე უკვე იქ არაფერი არ არის. ან ვიდეო ფირზე რა წაშალეს? წაშალეს ყველაფერი, რაც დღეს იყო ასახული თუ ფელი თვის განმავლობაში? აი მარტო ჩემი შვილი მიხრა, რომ 12 საათი 12 საათიდან 12 საათამდე ღამო.